Et Justinien, mon garçon, missy martrolo bis périos, saubarim, dausrule blechez lepo vinaidan, is situleban, bizant is tertmet saukunovan, istoriashi, quella ze gamuchinis tuara, ir tert quella ze upo gamuchinis figura, ovishem tuashi paktia, rom holod man, de basili meor bugalot mjletma, მე-10 საუკუნის ბოლოსა და მე-15 საუკუნის დასაწყისში მოახერხეს იმპერიის საზღვრების იმ დონეზე გაფართოება, რაც არც მათ მმართველობამდე და არც მათი მმართველობის შემდეგ ვერ მოახერხა ვერ. ანუ ტერიტორიების, ასე ვთქვათ, გაფართოების თვალსაზრისით იუსტინიანეს ხანას ერთადერთი ბასილი დიდი ბულგარეთის ჟლეტის ხანა თუ შეეძლო. და ეს გახლავთის პერიოდი მე-6 საუკუნის გულისხმობ, როდესაც ბიზანტია მოახერხებს რომის იმპერიის პერიოდში რომის მიერ დაკარგული ძალიან ბევრი ტერიტორიის დაბრუნებას. და მათ შორის ჩრდილოეთ აფრიკაში, ანუ ხმელთაშუა ზღვის აუზში არაერთ ტერიტორიას გაათავისუფლებს და დაიბრუნებს. აი ამ ბრძოლებში, რომელიც ბიზანტიამ აწარმოა ყველა ფლანგზე, ანუ ეს არ გახლავთ მარტო თქო სამხრეთი და აღმოსავლეთი, დასავლეთიც, ადამიანი, რომელიც აუცილებლად უნდა მოიხსენიეთ იუსტინიანეს საუბრისას, ეს გახლავთ იუსტინიანეს თუ გდებავთ მარჯვენა ხელი, რომელიც აი ძალიან ბევრი გამარჯვების თუ გნებავთ მიზეზი, ავტორი და შემოქმედი გახლავთ. ანუ ბევრწილად მისი გამჭრიახობის წყალობით მოახერხა ბიზანტიამ აი ამ დროს ძალიან დიდი ტერიტორიების დაპყრობა. ახლა იუსტინიანესთან მიმართებაში აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომ ის გახლავთ ადამიანი, რომელმაც ააგო ბიზანტიური არქიტექტურის შედევრი და ყველაზე საუკეთესო ნიმუში აია სოფიას ტაძარი კონსტანტინოპოლში. ტაძარი 5 წელი შენდებოდა, 532 წელს დაიწყო და 527 წელს დასრულდა. მან უამრავი რეფორმა გაატარა ძალიან ბევრ დარგში, მათ შორის აღსანიშნავია მისი განსაკუთრებული წვლილი იურისპრუდენციაში და მისი განსაკუთრებული წვლილი საეკლესიო რეფორმასთან მიმართებაში. ახლა მის დროს და მანამდე ბიზანტიის თუ გნებავთ ნომერ პირველი საგარეო პრობლემა ეს იყო ირანი, ანუ სპარსეთი. შესაბამისად იმპერიას მოუხდა ძალიან დიდი ბრძოლების გადახდა აი ამ სახელმწიფოს წინააღმდეგ, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში და ძალიან წარმატებულად ეპაიქრებოდა და ეცილებოდა ბიზანტიას მსოფლიო პირველობას. აი იუსტინიანეს დროს არსელების წინააღმდეგ ძალიან დიდი და წარმატებული სულის განხორციელება იქნა შესაძლებელი. და არა მარტო ბევრი ბრძოლის მოგება შეძლეს ბიზანტიელებმა, არამედ აი ამ დროს არსელებთან მიმართებაში ძალიან დახვეწილია და მაღალ დონეზე დგას ბიზანტიური დიპლომატია. ანუ ამ პრობლემის მოგვარებას დიპლომატიური საშუალებებითაც ცდილობდნენ. და ამის საუკეთესო
ნიმუშია 512 წელს სპარსეთთან მიღებული საუკუნოსავი. რითაც რაღაც მომენტში სპარსეთთან ურთიერთობა რაღაც დონეზე ნამდვილად დარეგულირდა. ახლა იუსტინიანეს პერიოდის დიდებამ და ასევე არ შეიძლება ამის არ აღნიშნა, იუსტინიანე გამოირჩევა განსაკუთრებული აღმშენებლობითი მოღვაწეობით. მან უამრავი ეკლესია ააშენა, უამრავი მონასტერი, მათ შორის აღადგინა. აუცილებლად უნდა აღნიშნოთ სინას მთისადმი, მისი ასე ვთქვათ დამსახურება და მის დროს აშენებული გალავანი, რომელსაც იუსტინიანეს კედელი ჰქვია, დღესაც ამშვენებს ამ მონასტერს. ჯვრის მონასტერი იერუსალიმში და წმინდა მიწაზე უამრავი მონასტერი ზოგი ააშენა, ზოგი აღადგინა და აი ამ საეკლესიო მშენებლობის გარდა აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ზოგადად, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის აღდგენა, უამრავი გზა, ხიდი, საფორტიფიკაციო ნაგებობა და სამოქალაქო დანიშნულების შენობა აშენდა მისი მმართველობის პერიოდში, იმპერიაში. ახლა როგორც ხდება ხოლმე, ასე ვთქვათ, გენიოსი და ძალიან ნიჭიერი მმართველის შემდეგ, მეტნაკლებად ყველა სახელმწიფოს ისტორიაში არის ერთგვარი ვარდნა. ყოველ შემთხვევაში ბიზანტიის ისტორიაში ყოველთვის ასე იყო. ასე მოხდა იუსტინიანეს მეფობის დროსაც და მისი მმართველობის დასრულებისთანავე, რა თქმა უნდა, ბიზანტიას აღარ ჰქონდა ის სიძლიერე, რაც მისი მეფობის დროს. მაგრამ თუ შეიძლება ასე ითქვას, ძალიან მალევე ბიზანტიამ ისევ მოახერხა, ასე ვთქვათ, ფეხზე რომ დამდგარიყო. და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ და აუცილებლად უნდა მოვიხსენიოთ და აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება ჰერაკლე კეისრის მმართველობაზე. ჰერაკლე კეისრის მმართველობაზე ყურადღება უნდა გავამახვილოთ არამარტო იმიტომ, რომ ვთქვათ, ბიზანტიის ისტორიაში ისიც ერთ-ერთი წარმატებული იმპერატორია და ძალიან წარმატებული მხედართმთავარი. არამედ იმიტომ, რომ სწორედ ის არის ხელისუფლების სათავეში, ბიზანტიის იმპერატორია, როდესაც არაბები პირველად გამოდიან საერთაშორისო ასპარეზზე. ამიტომ ჰერაკლესზე, ასე ვთქვათ, ჰერაკლეს მოღვაწეობას აუცილებლად უნდა დავუთმოთ რამდენიმე. ტახტზე როგორ ავიდა და როგორი ქაოსი იყო გამეფებული, ასე ვთქვათ, მისი ხელისუფლებაში მოსვლამდე ბიზანტიის იმპერიაში, ამაზე არ შევაჩერებ თქვენს ყურადღებას. უბრალოდ აღნიშნავ, რომ ის ჰერაკლე კეისარი ბიზანტიას ამსახელით იმპერატორი აღარ ყოლია, რაც იმას ნიშნავს, რომ მას ასე ვთქვათ ნუმერაცია არ აქვს. ხო, მეშვიდე საუკუნის მოღვაწე 610 წელს ავიდა ის ხელისუფლების სათავეში და 651 წლამდე. ჰერაკლე კეისარი, თუ შეიძლება ასე ითქვას, თვითონ არის მხედართმთავარი, ძალიან წარმატებული და ნამდვილად თავისი გაფანების მასშტაბებით არ ჩამოუვარდება და თავისი ნიჭიერებით აი ამ დარგში და აი ამ მიმართულებით არაფრით არ ჩამოუვარდება იუსტინიანეს ხელოვან მხედართმთავარს. მან, თუ შეიძლება ასე ითქვას, მთელი თავისი ენერგია, სამხედრო ნიჭიერება, უნარი და თავისი ცხოვრება მოანდომა და დაუთმო და შეწირა თუგნებად სპარსელებთან ბრძოლას. ანუ ეს ამ პერიოდში სპარსეთი განსაკუთრებულად არის მოძლიერებული, ახორციელებს თავდასხმას, ასე ვთქვათ, ბიზანტიის იმპერიის გარკვეულ ტერიტორიებზე
ნედამ იმპერიის ეთნიკურ მდგომარეობაში ამ დროს რომ აუცილებელი იყო მათ თვის საკადრის პასუხის გაცემა და ამ თვალსაზრისით თუგნებოდ ჰერაკლე კეისარი იმ პერიოდში იყო ის ადამიანი, ვინც მოახერხა სპარსული საფრთხის, თუ შეიძლება ასე ითქვას, საბოლოოდ ჩაცხო და აღკვეთა.